მე მაქვს რაღაც კითხვა. აი ხელი აიწია და მე თქვენ. დავუთ. ძალიან კარგი თუ დავუთ. აბა ანუ ისეთ წყვილზე, ჯვარდაწერილზე, ცოლ-ქმარზე, თუ თქვათ არ უწყობს ხელს მატერიალური შესაძლებლობა, გარემო პირობები. ამ შემთხვევაში აი აბორტის თემას რო დაუბრუნდეთ. ბოიმ ცემო პატარა, ხა წარმოგიდგენა. სამი შვილი ყავს და 4-4-ს გააჩინე და კარგად ხარ. ყოველ 3 ყავს, 4 ყავს და უცებ შენი ქმარი დაითხოვეს სამსახურიდან. და მთელი კრედიტები, ვალები, უბედურება. და აწი რაც თქვენ შემოსავალი გქონდათ იმდენი 4 შვილსაც არჩენდით და 5-საც და 4 ყავდათ და ეხლა ისია რომ თქვენი თავი შეიძლება ძლივს გაიტანო და ერთი შვილი ჰა და ჰა. ის ორი შვილი ხარ მოგვეკლა. რა იყო? იგივეს არ ამბო, შენც იგივე არ მითხარი? მუსელში იქნებოდა მუსლის გარეთ, ბავშვი ბავშვია და თუ მუსელში იქნით შეგიძლია მოკლა გარეთაც მოკალი. რაო? ეგ მაგას მეუბნები შენ, მე პასუხი დაგიბრუნე. თუ მაინდა-მაინც ოწყვილი ასეთი უსიყვარულოა თავის შვილისა, ადგეს და ჯაბაროს ბავშვთა სახლში ამდენი შვილს ელოდება. როგორ? არა, მოკლა რა გამოსავალია? ეს ხოთაშორის ძალიან ხშირად აი ეგეთი ესეთი აი ნებისმიერი სათნოება და ღირებულება რომელიც ღმერთს წყდება იქცევა კერპად. ერთ-ერთი სათნოება და უბრალოდ ღირებულება არის ეროვნული ტრადიციები. ჩვენი ეროვნული ტრადიციები ღაღადებს რომ ქალწული გოგონა უნდა დაქორწინდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ხდება ხოლმე ხანდახან რომ თქვათ გოგონა თქვათ ვერ გამოიჩინა სიბრძნე, ვაშს არ ეყო გულისხმიერება და რაინდობა და მოხდა რაღაცა და ამ დროს ფეხბძიდება მე ვაჟი აღმოჩნდება მატყუარა და ხდება ხოლმე რომ მოდიან ჩემთან ასეთი ახალგაზრდა გოგონები პატარა და ფეხბძიმეთ არის და მთელი ოჯახი აღზდგარია იმის წინააღმდეგ რომ ეს ბავშვი მოკლან. ის ესე იგი ის ვაშკაცი მამიკოც ჭყალებში ესე იგი ოჯახის წევრები ყველა რომ ესე იგი ეს ბავშვი და მოკლან. რატომ? ხალხი რა სიტყვის კაცო, როგორ ტრადიციები ჩვენ. ხო და აი ნახე რა უცნაური რაღაცა ტრადიცია, რომელიც ქრისტეს მოწყდება, კერპად იქცევა და კერპს აქ თვისება სხერპლი შეიწიროს. ამ შემთხვევაში იწირავს იმ პატარა ბავშვს. ესე იგი მოსაკლავი თუ ვინმეა, ესენი არიან მოსაკლავები და ბავშვს კლავენ, წარმოგიდგენია? რა წესია ეს ვერგოვი? და ადამიანს გონია რომ აი ესეთი გამორთქვა არის კაცი, არის პრობლემა, აღარ არის კაცი, არ არის. სულთან მაფიოზური ხედვაა რა, ჩვეულებრივი. ოღონდ ამ შემთხვევაში ის პაწაწირა თავს ვერ იცავს. პრობლემაა ის ბავშვი. გავაგოროთ ის ბავშვი და დამთავრდება. პრობლემა მოხსნილია. მაფიოზები ეს გოგოს აძალებენ როგორც წესი ხოლმე. ესე იგი დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ის მამიკო ყველანი წარმოიდგინე.